ყოველსა რომელსა ესმა მამისა ჩემისაგან ისწავლოს და მოვიდეს ჩემთან. ესეც საინტერესოა. ვინც მამისას ისმენს, იგი სწავლობს და ჩემთან მოვა. როგორ ვისმენთ ჩვენ მამისას? რას ნიშნავს მამისას ვისმენთ? ყველა ადამიანს ღმერთი ელაპარაკება მასში სინდისის მიხედვით. ქრისტიანს დამატებით მადლის მიხედვით. და ინტუიციურად, ძალიან ხშირად ჩვენ ზუსტად ის ვიცით, რაც სახარებაში წერია. ამის მაგალითების მეტი რა გვაქვს, ადამიანს სახარება წაკითხული საერთოდ არ აქვს, მოდის და რაღაცნაირად ახსარებას მაინც ამბობს. და რატო ამბობს? და ეს ახსარება ხშირად ემთხვევა იმ ადამიანის ახსარებას, ვინც სახარებას კითხულობს. როგორ ხდება ასე? საიდან იცის ადამიანს? ცხოვრებაში არ წაუკითხია. რა თქმა უნდა, მე ჩვენ ვასწავლით, რომ მისი ახსარება რომ უფრო სრულყოფილი იყოს, მისი სინანული უფრო გაცნობიერებული იყოს, მან უნდა დაიწყოს თავის დანახვა სახარების მიხედვით. ეგ სხვა თემაა, მაგრამ ადამიანის შიგნით არის ეს ყველაფერი, გესმით? და მით უმეტეს თუ ნათელღებულია. აი ეს არის ზუსტად ის, რომ მამისაგან სწავლობს და უნდა ისწავლოს, ვისაც ესმის და მან ისწავლოს, ანუ შეიძლება გაიგონო, მაგრამ არ ისწავლო, ანუ ყურადღება არ მიაქციო. და ისეთი ადამიანი, რომელსაც ესმის კიდევაც და სწავლობს, ანუ ყურადღებას აქცევს, ასეთი ადამიანი მოვა ჩემთან უფალი ამბობს. სხვა ადგილას სხვანაირად ამბობს, რომ ვინც მამის წინაშე, ანუ ღმერთის წინაშე სწორად ცხოვრობს, ცოტა სხვა სიტყვებით ამბობს, ის მიხვდება, რომ ჩემი სიტყვები რომ ღმერთის სიტყვებია. ვინ ცნობს, ვინ ხვდება, რომ იესო ქრისტე ღმერთია, ის ვინც მამის ხმას ისმენს და სწავლობს თავის თავში.